ეხლა გვიახლოვდება დიდი გამარჯვების მორიგი დღესასწაული 9 მაისი. ალბათ ჩვენ 9 მაისის ვემზადებით და გვექნება გრანდიოზული. შარშანდელი ჩვენ 9 მაისი ალბათ თუ ახსოვთ თუ დაესწარით, ის იყო რაღაც საოცარი აღტკინება ხალხისა, მოსახლეობისა და არანაკლები ღონისძიება იქნება ჩატარებული მაშინაც. ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ არა მარტო აი ამ ღონისძიებების ჩატარებით ვიქნებით დაკავებულები. ჩვენ ჯერჯერობით მოვლენების განვითარებას ვაკვირდებით, თუ საჭირო გახდა და ვფიქრობ, რომ საჭირო იქნება, ჩვენი პარტიული აქტივი იქნება თუ საზოგადოების წარმომადგენლები, ალბათ მასობრივ სიმშილობას დავიწყებთ. გამგეობის შენობის წინ და ვითხოვთ ერთადერთ რამეს საკრებულოს მიერ მიღებული დადგენილების შესრულებას. 2010 წლის დადგენილება, რომელიც ძირითადად მოხსნეს ძეგლი, უნდა გადაეტარათ იმავე დადგენილებით, უნდა დადგმულიყო სტალინის სახლ-მუზეუმის ტერიტორიაზე. ხოლო 2013 წელს ახალმა ხელისუფლებამ, ოცნების ხელისუფლებამ მიიღო დადგენილება, რომ ძეგლი უნდა დამდგარიყო სტალინის სახლ-მუზეუმის ტერიტორიაზე. ჩვენ ვითხოვთ ამ ორი საკრებულოს დადგენილების შესრულებას. ჩვენი მოთხოვნა სამართლიანია და ჩვენ აუცილებლად ის ადამიანები, რომლებსაც გულის ტკივა ამ საკითხით, ამ უსამართლობაზე, აუცილებლად გავიმარჯვებთ.